ამოვიყვანოთ ნავები მაღლა ნაპირზე. ჩვენ ეპიპატარზას გაუმარჯოს. გამარჯობათ. როგორ ზამბებით? მადლობთ, კარგად. სიცოცხლე სად არის? მოსულია? სულ მოვიწყდება ხოლმე ამ იმის საქმე. მომთილის სახელი მოვიწყდება შემახსენეთ. Smartphone არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. და ეხლა ძაღლები მოვლენა მუსიკას ვეჩავთ. დღეს გვექნება აი ამ დინამიკის ნახვა, რომელიც არის კარაოკე დინამიკი და სახელად ქვია Edifier PK305. ამ დინამიკს ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. ისეთი რომ შემაწუხებლად დიდი ხო. ქუჩაშიც კი ძალიან ისმის. იქითა კორპუსებამდეც კი წავა ისეთი ხმა. ეხლა ჩამოვთვალოთ ამ დინამიკის მონაცემები. პირველი აკუმულატორი გვაქვს 6000 მილიამპერიანი, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ამ დინამიკზე ბოლომდე აწეული ხმა სადღაც იმუშავებს 5-დან 7 საათამდე. ეს დინამიკი საკმაოდ დიდია. ძალიან უაზროდ დიდი ხმა აქვს მოკლედ. წეგან აი აქ ქუჩაში ვამუშავებდი და მზიურის ტერიტორიაზე სანამ აი აქ ხალხი იჯდა, დავინახეთ რომ ძალიან შეწუხდნენ. მუსიკები რო ჩავერთეთ, ვაფშე ძაღლები მოვიდნენ და მოიყვანეს რა ნაშები და რამე და აქ თავის ჯიგრულ სიტუაციაში იყვნენ პიკნიკზე. სრული მონაცემები აი აქ გვერდზე ჩამოგეწერებათ. მე კი გაგაცნოთ აი ესეთ ჰაილაიტებს, რომელიც მართლა ყველას გამოგადგებათ და მართლა აღსანიშნავია. დინამიკი გვიყენია კარგად დიდი, 18 ვატია ამ დინამიკის ხმა. ნუ დაგავიწყდებათ, 18 ვატიანი დინამიკია. 3 ცალი აყენია, 2 ცალი ტვიტერი აყენია და ერთი დიდი ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული ბასავიკივი. რა თქმა უნდა, Bluetooth-ი გვიყენია, სხვანაირად გარდაუვალია დღეს ჩვენ ცხოვრებაში სპიკერები Bluetooth-ის გარეშე რეგულატორებს მოახლოებულ კადრში აი აქ ყველა ფუნქციას აუცილებლად განახებთ. რაც თავარია, ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. ინი, აუდი, შეგიძლია შეერთო ფლეშკა, შეგიძლია ჩაარჭო პატარა მიკრო SD კარტაც, იქიდანაც შეგიძლია გაუშვა მუსიკები. ამ დინამიკის მთლიანი სრული მიმართულება არის ესე ვთქვათ კარაოკე. ერთი ესეთი აღსანიშნავი ფუნქცია აქვს. ერთი ღილაკი გვაქვს კარაოკე mode. როდესაც ჟღერს სიმღერა, ანუ ვიღაც მღერის, ვოკალიც არის და მუსიკაც, კარაოკე რეჟიმზე გადართვის შემდეგ, აი ეს ვოკალი ჩაეწევა და გრჩებათ მარტო მუსიკა. არსებობს ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც თქვათ გინდა იმღერო, კარაოკე გინდა ჩაატარო, მოგაწვა რაღაცა მუზები და სიმღერა გინდა და ძალიან ბევრ შემთხვევაში ხდება ისე, რომ პროსტა მინუს ვერსიას ვერ შოულობ ხოლმე, ანუ მხოლოდ და მხოლოდ მუსიკას ვერ შოულობ და სულ არის ვიღაცა მღერის ამ მუსიკასთან ერთად და გინდა ეს მუსიკა მოხსნა. ზუსტად ეს ფუნქცია აქვს ამ დინამიკს, დააჭერ კარაოკე modes და ავტომატურად ვოკალი ჩაეწევა და გრჩება მარტო მუსიკა. და უშვებ აი ესე ჯიგრულად მღერი ხარ, ჩემ შემთხვევაში ბღავი ხარ, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ალბათ სიმღერა და სმენა შეგიძლიათ, ჩემსავით არც სმენა რო არ მაგ და არც ნამუსი და ეხლა მაინც გავკივოდი აი აქ წეღან, ეგრე არ იქნები და ეგ ფუნქციაც აღსანიშნავია და აქვს. ხო, ეს დინამიკი იტენება ჩვეულებრივად, გვაქვს Type-C დასატენი და ასევე მუშაობს ჩვეულებრივად დენის წყაროთი. ანუ შეგიძლია მუდმივად ამუშაო დენის წყაროთი, ამასთანავე ერთად დაიტენება კიდევაც, ან 5-7 საათის განმავლობაში შეგიძლია მხოლოდ მუსიკას უსმინო, ან მხოლოდ იმღერო, იბღალო, იკნავლო და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს AUX შესაერთებელი, რომლის მეშვეობით შეგიძლია სხვა მოწყობილობიდან შემოუშვა და გაუშვა ხმა აი აქ. გვაქვს კიდევ 2 ცალი ჩვეულებრივი შნურით მიკროფონის შემაერთებელი. 6.5-იანია თუ არ ვცდები თუ 5.6-იანი ეს ჯეკები. აქ რეგულატორებს რაც შეეხება, ძალიან ბევრი რეგულატორები გვაქვს. შეგიძლია გაასწორო დაჟე მიკროფონზე შეგიძლია
ცალკე მიკროფონის ბასიც კი შეგიძლია რომ გაუსწორო, ბასი, ტრებლი და ასე შემდეგ. USB ფლეშკით შეგიძლია მისცე ასევე მუსიკაც და შეგიძლია micro SD კარტითაც ჩაარჭო და მისცე მუსიკა. კიდევ ერთი ფუნქცია. თქვენი სიმღერის პროცესი მთლიანად მუსიკასთან ერთად შეგიძლიათ ჩაწეროთ micro SD კარტაზეც. დავდოთ ახლა ჩვენი დინამიკი და შევეცდები თან დავშორდე ამ მიკროფონს და თან გავსინჯოთ რა მანძილზე იჭერს ჩვენი Bluetooth. ჯერჯერობით ვსინჯავთ მანძილს, რა მანძილზე გვექნება დაშორება დინამიკსა და ტელეფონს შორის. თორნიკე იდგება თავის ადგილას, ერთ ადგილას და მე გადავზომა უკვე ნაბიჯებს. და დაახლოებით გავიგებთ რამდენი მეტრა შეიძლება დავშორდეთ ტელეფონს ჩვენი დინამიკით. ჩვენ დადექი ტელეფონთან და გადავთვლი ნაბიჯებს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 22 23 22 აი 20 მაიცა ეხავე გავასწოროთ დაახლოებით აი ახლა ვდგევარ დაახლოებით 15 მეტრაზე. დაშორება ჩემსა და ტელეფონს შორის არის 15 მეტრი და მუსიკა ჩვეულებრივად უკრავს. 15 მეტრის იქით უკვე აღარ ყოფნის Bluetooth-ი და ახლა დავიწყოთ უკვე გავსინჯოთ მიკროფონის დაშორება აი ამ დინამიკთან. მიკროფონსა და დინამიკს შორის დაშორება გაცილებით მეტი უნდა იყოს, იმიტომ რომ მიკროფონი უკვე UHF-ია და ეს დაშორება გაცილებით მეტი უნდა იყოს. ჩართულია? კი, ჩართულია. და ეხლა წავედი მოვშორდი სადამდე გაკაჩავს მიკროფონსა და დინამიკს შორის მანძილი. წავედით. 1 2 3 1 2 3 1 2 3 ისმის 1 2 3 მოიცადე კაცო ის ადგამის ნაბიჯები არ გადამიზომია. დავიწყოთ თავიდან. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 ისმის კიდე? კარგია? თუ იკარგება? კარგია, ანუ წავედი 2 23 24 25 დაიკარგა? თუ დაიკარგა, ხელი გააქნიე, თუ კარგად ისმის, გაჩერდი. დაიკარგა. კარგი, მოვდივარ. ანუ სადღაც 20 მეტრა, ხო? რა მაგარია? შეგვიძლია მოუმატოთ ცალკე მიკროფონს ბასი, შეგვიძლია გავასუფთავოთ ცოტა და შეგვიძლია კიდევ კარაოკე რეჟიმზე ვამუშაოთ ისე, როგორც წეგან ვახსენე. ანუ მუსიკას თუ ჩართავ სიმღერის დროს გადაერთვები კარაოკე რეჟიმზე და ამ სიმღერიდან, ანუ ამ საერთო ჯამში აი ამ ტრეკიდან დაახშობს სიმღერას, ანუ ვოკალს და დაგიტოვებს მხოლოდ მუსიკას. ეხლა ჩართული გვაქვს ჩვეულებრივი სიმღერის რეჟიმი, ანუ თან მღერის, თან მუსიკა და მოდი გადავერთოთ ეხლა კარაოკე რეჟიმზე. წესით ვოკალი უნდა გააჩუმოს და დატოვოს მუსიკა. აბა, აი ისმის ხმა და ვაჭერთ 1 2 3. Karaoke mode. აი ხმა ჩაახშო და დატოვა მარტო მუსიკა. ძალიან გაგუდულად ისმის ვოკალი და დატოვა მარტო მუსიკა. დავთიშოთ ახლა კარაოკე. აი ახლა ისმის უკვე ხმა. Karaoke mode. გადავერთოთ კარაოკეზე. დატოვა მარტო მუსიკა და ვოკალი ჩაახშო. გადმოვიდეთ ისე ვოკალზე და ვოკალი ისე ვისმენთ. ძალიან საკაიფო ფუნქცია. ჩვენი
მუსიკაზე, ზოგზე, ყველაზე არა, გააჩნია რა მუსიკას უკრავ. ბოლომდე თუ აუწევ ზოგ მუსიკაზე, მიდები უვარდება. და ზოგ მუსიკაზე ძალიან ბოლომდე აწევას ვერ იტანს. ხმა ძალიან მაღალი აქვს, როგორც გითხარით, 18 ვატი, აბსოლუტურად საკმარისია. თან შუა ქუჩაში ვლაპარაკობ. მე არ ვსაუბრობ ოთახში თუ ჩართე, თავს აქ ხდის ვაფშე ისეთი ხმა ექნება. ქუჩაში აი ამ გაშლი მზიურის მინდორზე გეუბნებით, რომ სადაც არ უნდა წახვიდე 10-დან 20 მეტრამდე ამ დინამიკის ხმას ყველგან გაიგებ. გინდა პიკნიკი, გინდა რაც გინდა, არა აქვს მნიშვნელობა, ძალიან საკაიფოდ ისმის ყველაფერი. შემდეგი დანიშნულება, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, მთელი ვექტორი ამ დინამიკისა მიმართულია კარაოკეზე. ეს არის კარაოკე დინამიკი და არა პროსტა იცე რაღაც მოსასმენი დინამიკი. კარაოკეს ფუნქციები, როგორც ნახეთ, გაგაცანით, ძალიან საკაიფო ფუნქცია იყო. ანუ ვოკალს რო ახშობს და მარტო მუსიკა ისმის. ჩავხედოთ ჩვენს ღილაკებს, რა ღილაკები გვაქვს და რა დანიშნულების ღილაკები აქვს ჩვენს დინამიკს. წავედით. Input mode, ანუ თუ AUX-ით შევაერთებთ, ან თუ ფლეშკას ჩავარჭებთ, ან micro SD კარტას ჩავარჭებთ და მსგავს რაღაცებს, უნდა გადავერთოთ input mode-ებით. შემდეგ გვაქვს ჩვეულებრივად play, გადახვევა, პაუზა, ერთი და იგივეა, აი ეს ორი ღილაკი წინ უკან გადახვევა და play და პაუზა. შესაბამისად, ნუ სტოპიც იგივე გამოდის. შემდეგ აქეთ გვაქვს karaoke mode, შემდეგ გვაქვს მიკროფონის, ანუ მიკროფონზე გვაქვს, როგორც გითხარით, რამოდენიმე რეჟიმი, ცვლის ტემბრებს, ტონალობას, ბასებს და ასე შემდეგ. შემდეგ მოდის აქეთ record and play, ანუ როგორც წინ მაღლა გითხარით, აი აქ micro SD კარტის ჩარჭობის შემდეგ, ზუსტად ეს ღილაკი არის, თუ სურვილი გაგიჩნდებათ, ჩაიწერთ კიდევაც თქვენ სიმღერას თავის მუსიკასთან ერთად. და აქეთ გვაქვს sound mode. ეს sound mode ზუსტად განკუთვნილია აი ამ მუსიკის კიდევ ტონალობის შეცვლაზე და ასე შემდეგ. აქეთ გვაქვს მიკროფონის ვოლუმი, ანუ ეგრეთ წოდებული gains რომ ეძახიან, მიკროფონის gain-ია, ბოლომდე არ აუწიოთ ხოლმე, თორე უკანა ხმას კარგად წამოიგებს და noise-ები ბევრი გექნება. შემდეგ მოდის მიკროფონ რევერბერაცია, reverb-ი, ანუ ეკოს მომატება შეგიძლია, თუ თამადახართ მეკორწინე და ასე შემდეგ, reverb-ს მოუმატებ და რას ესე რომ ამბობენ ხოლმე ქორწინებში, ზუსტად ეგ არის აი ესე გლეხურ ენაზე და აი ესე ცოტა მარტივ ენაზე რომ ავხსნათ. შემდეგ მოდის მიკროფონის ბასი, აი ეს, ანუ თქვენს ხმას ცოტა ბასს მოუმატებს, დააკლებს. შემდეგ მოდის ტრებლი, თქვენ ხმას ცოტა ბრწყებს გახდის და შემდეგ მოდის უკვე music volume. ანუ მუსიკის ხმა ცალკე ეწევა, მიკროფონის ხმა, ტემბრი ცალკე რეგულირდება და მუსიკის ცალკე. აქეთ როგორც გითხარით არის micro SD კარტა, აქეთ არის ჩვეულებრივი USB flash drive-ის ჩასარჭობი, აქეთ გვაქვს line-in, ანუ ეგრეთ წოდებული AUX-ით თუ გინდათ რომ მიაწოდოთ ცალკე მოწყობილობიდან ამ დინამიკში ხმა. აქეთ გვაქვს ორი line-in, მიკროფონის შნურით შეერთება თუ გინდათ. აქეთ გვაქვს ჩვეულებრივი დამტენის შემაერთებელიც და ანუ ერთი და იგივეა თუ კვების წყაროთი გინდა ამუშაო, დატენვაც და კვების წყაროც ერთდროულად ერთი და იგივეთ იმუშაობს. და ეს არის ჩართვა გამორთვის ღილაკი. აი. ეჩაი. ძალიან მშვენიერი კარაოკე დინამიკია, სხვათა შორის აი ეს ხელის მოსაკიდიც რეზინის ძალიან კარგია, მოსაწონია, საკაიფოდ გიჭირავს ხელში და კარგად აი ესე დაბლაყუნოთ აქეთ-იქი და ძველად რო იყო ესე მაგნიტოფონებს რო შემოიდებდნენ რეპერები და ისინი ესე რომ დადიოდნენ, აი ეგეთი როჟა იქნები რა. დიდი მადლობა ყველას, ჩვენ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგი.